Gairos მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის ევროპის კომისიამ საქართველოს მომავალ წელს მსოფლიო ტურიზმის დღის მასპინძელ ქვეყანად დაასახელა. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს ინფორმაციით ეს გადაწყვეტილება ევროპის კომისიის 38-მა ქვეყანამ ბულგარეთში, ქალაქ სოფიაში, ორგანიზაციის 62-ვე კომისიის ხდომაზე მიიღო. მარიამ ქვრივიშვილი არის ახლა ჩვენი სტუმარი ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის პირველი მოადგილე. Მოგესალმებით ქალბატონო მარიამ და მადლობა რომ ამ დატვირთული დღის რეჟიმის გამო მაინც გამონახეთ დრო და ერთობით ჩვენს გადაცემას. მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. პირველ რიგში გილოცავთ ამ საოცარ გამარჯვებას და ეხლა მინდა გკითხოთ. გასაგებია რომ მასპინძელი ქვეყნის სტატუსის მიღება დაეხმარება საქართველოს კიდევ უფრო მეტად გაზარდოს ცნობადობა და გაამყაროს ქვეყნის პოზიციონირება საერთაშორისო ტურისტულ ბაზარზე, მაგრამ კიდე რა ბენეფიტებს მიიღებს საქართველო ამ შესაძლებლობით? Პირველ რიგში რა თქმა უნდა, მე გამოვიყენებ ამ შესაძლებლობას და შემოგიერთებით მოლოცვაში მინდა მიულოცოთ თითოეულ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეს. Რა თქმა უნდა, პირველ რიგში ტურიზმის ინდუსტრიის წარმომადგენელს ნამდვილად ეს არის ჩვენი ქვეყნის ძალიან დიდი კიდევ ერთი გამარჯვება, ასე ვიტყოდი, ახალი შესაძლებლობა ჩვენი ქვეყნისთვის იმისთვის, რომ ჩვენ შევძლოთ და მოგვეცემა იმის შესაძლებლობა, რომ ღირსეულად ვუმასპინძლოთ ჩვენს ქვეყანაში 2024 წლის სექტემბერში მსოფლიო ლიდერებს ტურიზმის ინდუსტრიიდან, საერთაშორისო მედიის ყველაზე, ასე ვთქვათ, წამყვან წარმომადგენლებს, ბიზნესის წარმომადგენლებს ამ ინდუსტრიიდან, ტურიზმის ისევე როგორც ავიაციის და ჩვენ გვექნება იმის შესაძლებლობა, რომ რამდენიმე დღის განმავლობაში ჩვენმა ქვეყანამ შეძლოს მისი საუკეთესო ნაწილის ტურიზმის მხარის, ისევე როგორც გასტრონომიის, ასევე ჩვენი ქართული ღვინის, კულტურის და ყველაფერი იმის ამაყობთ ჩვენ როგორც ქვეყანა ამ ყველაფრის ღირსეულად წარმოადგენა. რა თქმა უნდა, ეს შეიძლება ჩაითვალოს და კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვათ, რომ გარდა იმისა, რომ ეს რა თქმა უნდა სტატუსურად არის უდიდესი აღიარება და გამარჯვება ჩვენი ქვეყნის, მეორე მხრივ ეს ჩვენ ქვეყანას მოუტანს ახალ შესაძლებლობებს, ცნობადობის აბსოლუტურად ახალ ეტაპზე გადავა ჩვენი ქვეყანა საერთაშორისო ტურიზმის ინდუსტრიაზე, გააზრდის ჩვენი ქვეყნის სწორ პოზიციონირებას და რა თქმა უნდა, ეს საბოლოო ჯამში აისახება ჩვენი ქვეყნის ტურიზმის ინდუსტრიის გაძლიერებაზე. დარწმუნებული ვარ, რომ ეს განაპირობებს მეტი ინვესტიციის მოზიდვას ტურიზმის დარგში ჩვენ ქვეყანაში და რა თქმა უნდა საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი აისახება ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის გაძლიერებაზე, ახალი სამუშაო ადგილების შექმნაზე. აქ ძალიან მნიშვნელოვანია ისაც, რომ განმარტოთ, რომ ჩვენმა ქვეყანამ ეს გამარჯვება მოიპოვა ძალიან დიდი მხარდაჭერით ჩვენ საერთაშორისო პარტნიორი ქვეყნების მხრიდან. ჩვენ გუში საქართველოს დელეგაციამ დავაყენეთ საქართველოს კანდიდატურა იმისთვის, რომ შემდეგ წელს ყოფილიყავით საერთაშორისო ტურიზმის დღის მასპინძელი ქვეყანა და ჩემთვის ალბათ ყველაზე მეტად საამაყო ის, რომ 38-მა ქვეყანამ უკლებლივ ამ ინიციატივას დაუჭირა მხარი და სწორედ აი ამ პრინციპით მოხვდა საქართველო აი ამ ძალიან მნიშვნელოვან ახალ პლატფორმაზე და ასე მივიღეთ ჩვენ ეს გამარჯვება. ზოგადად ამ მასშტაბის ღონისძიებას ტურიზმის სფეროში ბუნებრივია მოყვება ტურისტების რაოდენობის კიდევ უფრო ზრდა, რასაც როგორც სტატისტიკა აჩვენებს, საბედნიეროდ არ უჩივით. სტუმართა მზარდის სტატისტიკის ფონზე რა არის დღეს საქართველოს მთავარი გამოწვევა ტურიზმის ინდუსტრიაში თუნდაც? რა თქმა უნდა, როგორც განვითარებადი ქვეყანა გამოწვევები სამწუხაროდ კვლავ ბევრი გვაქვს. მნიშვნელოვანია ის, რომ გამოწვევების სწორი, ასე ვთქვათ, შეფასება გვაქვს, რა თქმა უნდა, კერძო სექტორთან მჭიდრო თანამშრომლობით მუდმივად მუშაობთ იმაზე, რომ სწორედ კონდეს იდენტიფიცირებული ჩვენ ქვეყანაში არსებული გამოწვევები, იქნება ეს სერვისის დონის გაუმჯობესება, კადრების, ასე ვთქვათ, კიდევ უფრო მეტად მომზადება, პროფესიული განათლება ჩვენ დარგში, მათ შორის ინფრასტრუქტურა სტრუქტურაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, რომ ხაზი გაუსვათ და აქ სწორი და თანმიმდევრული პოლიტიკის და სწორი სამოქმედო გეგმის, ასე ვთქვათ, კვალდაკვალ ჩვენ ხედავთ, რომ გამოწვევები, რომლებიც მათ შორის წინა წელს კონდა წელს აღარ გვაქვს, მაგრამ გამოწვევები მუდმივად, ასე ვთქვათ, მუდმივად არის ყველა ქვეყანაში, მათ შორის საქართველოში და არსებობს კონკრეტული გამოწვევები, რასაც შედარებით უფრო ძელი დრო ჭირდება იმისთვის, რომ აღმოიფხვრას, თუმცა მნიშვნელოვანია, რომ ეს არის სამუშაო პროცესის განუყოფელი ნაწილი და სწორი თანამშრომლობით იქნება ეს უწყებათა შორისი სხვადასხვა სამინისტროების ჩართულობით თუ კერძო სექტორთან ღირსეული და სწორი თანამშრომლობით ჩვენ ფაქტობრივად ყველა გამოწვევას ვცდილობთ, რომ ღირსეულად ვუპასუხოთ. და ბოლო შეკითხვა, ხვალიდან ოფიციალურად იხსნება აჭარაში ტურისტული სეზონი. საკმაოდ გაზრდილია სტუმრების რაოდენობა წინა წელთან შედარებით. როგორ ხვდება აჭარა ტურისტებს, რამდენად მზად არის რეგიონი ინფრასტრუქტურული თუ სერვისების თვალსაზრისით ამ ზაფხულის ცხელი თვეებისთვის თუნდაც?
Да, როგორც მოგეხსენებათ, სამზადისი საფხურის ტურისტული სეზონისთვის უკვე დიდი ხანია დაიწყო. Ჩვენს ეთერში საუბრობდა ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრი მარიამ ქვრივიშვილი, მინისტრის მოადგილე მარიამ ქვრივიშვილი, რომელმაც ისაუბრა იმ საინტერესო თემაზე, როგორც არის გაეროს მსოფლიო ტურიზმის მიერ დასახელება საქართველოსი, როგორც მომავალ წელს მსოფლიო ტურიზმის დღის მასპინძელ ქვეყანად დაასახელა, როგორც ვიცით. Თუ გვაქვს საშუალება, ტექნიკური ხარვეზი იყო, შეგვიძლია დაუბრუნდეთ მარიამ ქვრივიშვილს. ქალბატონ მარიამ, გაგიმეორებთ შეკითხვას, საუბრობდით ჩვენ აჭარის ტურისტულ სეზონთან დაკავშირებით, ვინაიდან ცუდი ინტერნეტია და თქვენ იმყოფებით ახლა საკმაოდ შორს. იქნებ მოკლედ გვითხრათ, რას გეგმავს სამინისტრო ამ კუთხით. დიახ, ძალიან მოკლედ მოგახსენებთ, რომ ძალიან მჭიდრო თანამშრომლობით, რა თქმა უნდა, აჭარის ადგილობრივ ტურიზმის დეპარტამენტთან ერთად ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პროექტი განხორციელდა იმისთვის, რომ ღირსეულად დახვდეს აჭარა. ტრადიციულად ზაფხულის ტურისტულ სეზონს იქნება ეს მცირე ინფრასტრუქტურის მომზადება, იქნება ეს აჭარის ტურისტული პოტენციალის ცნობადობის გაზრდა. ჩვენ შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ წელს აჭარა კიდევ უფრო მეტად ღირსეულად დახვდება. ზაფხულის ტურისტულ სეზონს მე მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენ ძალიან ბევრი შრომა, ასე დიდი დრო და რესურსი ჩავდეთ იმაში, რომ ჩვენ გქონდეს კიდევ უფრო მეტი ფრენა პირდაპირ ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში, ჩვენ გქონდეს დივერსიფიცირებული ტურისტული ნაკადები, განსაკუთრებით გამოსაყოფია წლევანდელი წელი და ჩვენ გვექნება კიდევ უფრო მეტად გაზრდილი პირდაპირი რეისები სპარსეთის ყურის ქვეყნებიდან, ევროკავშირის წევრი ქვეყნებიდან და რა თქმა უნდა ყველაფერი ეს გვაძლევს იმის საფუძველს, რომ ვივარაუდოთ, რომ წლევანდელი ტურისტული სეზონი, მათ შორის ზაფხულის სეზონიც იქნება გამორჩეულად ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული, თუ არა ყველაზე წარმატებული ჩვენი ქვეყნისთვის. ასევე გამოვიყენებ ამ შესაძლებლობას და ვიტყვი, რომ სხვა რეგიონებში ძალიან აქტიურად მიმდინარეობს დასრულებულია ზაფხულის ტურისტული სეზონისთვის და რა თქმა უნდა ის ინიციატივა, რომელიც ჩვენი ქვეყნის პრემიერ-მინისტრს გააჩნია 1 მილიარდიანი ინვესტიცია კურორტების რეაბილიტაციის, ზოგადად ხელშეუწყობს ჩვენ ქვეყანაში ტურისტული ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებას და უზრუნველყოფს იმას, რომ ტურიზმი განვითარდება სხვა რეგიონებშიც. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მაშასე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ 2024 წელს საქართველოს მსოფლიო ტურიზმის დღეს უმასპინძლებს. მე ამით გემ